სოფელ იორმუღანლოში დაკავებული ქართული ოცნების წევრებს ქარამადინ მამედოვს და ნათიკ რასულოვს საგარეჯოს რაიონულმა სასამართლომ წვრილმანი ხულიგლობის ბრალდებით 15-დღიანი პატიმრობა შეუფარდა. საქმე ხება სოფელ იორმუღანლოში ქართული ოცნების შეხვედრის დროს მომხდარ ინციდენტს, როცა შეხვედრის ჩაშლის მსურველებმა ფსევდოინფოცხრის ოპერატორს ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. კოალიციის წევრები ამბობენ, რომ დაკავებულებს მხოლოდ დაპირისპირებული მხარეების გაშველება უნდოდათ. იორმუღანლოს მცხოვრებლებმა მეცხრე არხს უთხრეს, რომ შეხვედრის ჩაშლის მსურველები სოფლის გამგებელი და მისი ნათესავები არიან. ამ ინციდენტში მონაწილე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლების წინააღმდეგ საჩივარი პოლიციაში საგარეჯოს მაჟორიტარობის კანდიდატმა თინა ხიდაშელმა შეიტანა. თუმცა ინციდენტიდან ცოტა ხანში სამართალ დამცველებმა მხოლოდ ქართული ოცნების წევრები დააკავეს. საგარეჯოს პოლიცია დაჭერით ქართული ოცნების კიდევ ორ წევრს ემუქრება. მიუხედავად იმისა, რომ არ ჰქონდა არანაირი მტკიცებულება, აღმოჩნდა, რომ როგორც ყოველთვის ხდება საქართველოში, ერთი პოლიციელის ჩვენების ფასი გაცილებით უფრო მაღალია ვიდრე ვიდეო კადრების, რომელშიც ყველაფერი ჩანს. მიუხედავად იმისა, რომ სასამართლოს იარმუღელოს ბაზარში მომხდარი ინციდენტის ამსახველი ვიდეო მასალა გადაეცა, ადვოკატის თქმით, მოსამართლემ მტკიცებულებები არ გაითვალისწინა. სასამართლომ 15 დღიანი ადმინისტრაციული პატიმრობა შეუფარდა დაკავებულს, თუმცა სრულ პასუხისგებლობით აცხადებს, რომ ამ სასამართლოს ამისია არც ფაქტობრივი და არც სამართლებრივი საფუძველი არ ჰქონდა. ქართული ოცნების აქტივისტი ინციდენტის პროვოცირებაში ბრალს სოფლის გამგებელს დებს. იორმუღალოს მკვიდრი მუბარიზ მამედოვი ამბობს, რომ გამგებელმა თაფთიხ გაჯიევმა თავისი მხარდამჭერების შეხვედრაზე მის ჩასაშლელად მიიყვანა. გამზადებული ახალგაზრდები იორმუღალოს გამგებელს დიშულთან ერთად და ლამბალოს გამგებელს ნაცსავები ერთი პიროვნები იყო ახალგაზრდა თულას დეპუტატის შვილი. და იმ პეცხრას ცემეს და ჩვენ კიდე არაფერ არ საქმეთ. კენაბა და რაღაცები აშენებენ ხალხი. სოფელ იარმუღალოში ადგილობრივები კამერასთან ღია საუბარს ერიდებიან. ამბობენ, რომ მეშინიათ. ყვებიან, რომ ინციდენტში დამნაშავეები გამგებლის თაფთიხ გაჯიევის ნათესავები არიან. არაფერი მკიცებულება არ არის, მარტო ერთი ინსპექტორ გამომძიებელი იძახს, რომ ეგრე მოხდა 50 მეტრი და მე დავინახე ის იგინებოდა, არა და იქ ვიდეო ფილი ჩანს კარგად, რომ როგორ რა ვითარებაც იყო. იქ 25 მეტრაში ვერ გაიგებდა ვინ იგინებოდა 50 კაცის. იორმუღალოელები იმასაც ამბობენ, რომ ადგილობრივ გამგებელს შინაგან საქმეთა მინისტრი დავით ახალაია პირადად მფარველობს. მეცხრე არხმა იორმუღალოს გამგებლის კომენტარის ჩაწერაც სცადა, თუმცა სახლში მხოლოდ მისი ნათესავი დაგვხვდა, რომელიც ასევე იორმუღალოს ინციდენტის მონაწილეა. არ არის სახლში? თქვენ ვიბრძანდებით. სიყვარულით.